Orası. Galiba takip edip safsatı görmüş, muhalle olmuş istiyoruz. Ama rato mi ket atkar ya? Sahi memi diyor şey mi oluyor? Rato ama ben düşük çıkayım diyor ya. Kendi yürüyor, var ya burada. Rato dres tam da samuşa o saati bir. Rato samuşa sak etir. Samuşa ko. Ey sahi sajar. Sajar o da cesem oluyor var it var ya. Sajar o da cesem oluyor var it var ya. Meç var samuşa ko yok yok sak mezem. Minder o şey mi oluyor şimdi? Git Ukatsa, çöğen mitre, tam böyle bir de mitre so, şirin suavi. Samsa, maşı şey mi olmuş, gündar onu akut, böyle situasiye şimdi. Şirin, şey olsun, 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 Şey mi olmuş bitti, minnet köyü sağlıklar da var. Ara, sen bir köyü sormasyonu yapayım. Rado mi bak, hoş şeyle bak. Namurcu var. Namurcu var. Namurcu var. Komik tarzı, şey mi orada yıka olup sakın. Bir namurcu. Bakın. Bir bakın. Namurcu'dan hiç. Yürümüyorum. Oradan ki. Yürümüyorum. Çöğen bak informasyonu. Köyen sualt Mer bak Temli, samsakoli o gazoli. İrvelin samsakoli işte. Nereye? Çünkü İrvelin orsa da bu şov. Ara, İrvelin orsa da bu şov. Es köyün problemi as. Kamu diye konuş. Asa soru. Kamu diye soru. Kamu diye soru. Köyün tuşu al. Sadece orsa da. Sadece orsa da. Erti daman akı. Ay şey mi kedi? Arsa da rağmen arası olsun. Tüm dün. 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 Ara, Şimdi çevirke daha da şey çevirke. Samsakoru betki görmemi. Kalit başı modi misal olur. Daha da olsun, garet misal olur. Garet hakkında misal olur. Ayy, sen gidiyor. Razo harbi de çevirke bileci. Garet de savur evi. Samat koytan de savur evi. Savundan çevirke. Savundan çevirke. Gömze.
მოდი აი აქ რომ ვისაუბრეთ რა კაცო წავა თქვენ თან გასაუბრეთ არა ჩვენ და აა კაცო მოდი ვარ თქვენ თან და მოდი ვარ არა მოდი ვარ აქ ვისაუბრეთ ორი ტიპო აი მოდი ვარ წავა და მოდი ვარ გეთანერთა. იმოდო, გამომდა. იმოდო, გამომდა. ანუ ჩვენ იმ ოთახში ვერ შევიხეთ. იმიტომ რომ მეუბნებით რომ იქ მუშაობენ ვეტერანთა საბუთებზე, რომელიც არ არის საჭირო. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო დიმა რამდენადან სწორია რომ საჯარო დაწესებულება სამუშაო საათებში კარები აქვს ჩაკეტილი გასწია ვისა ქონა გარეთ ჩაკეტილი არა არა ჩაკეტილი გასწია მოკეტილი არა მოკეტილი და ჩაკეტილი და მოკეტილი და ჩაკეტილი სხვადასხვა არა იცით რა არის ძალა რომ გამოვიდა ლანკარებსაც შევანდიო და სამამის და ეს შევანდიო რა და მოვაწეთ და ამერებთ რომ კარები დაგა არა უბრალოდ ჩაკეტილი არის ხო იმიტომ რომ მუშა არ მუშაო ჩაკეტილი აი უბრალოდ მოდი გადაიდეთ ეს არ მუშაობს, აი ეს კეთილი არ მუშაობს. აა, გასაგები არის. აი, გასაგები არის. გასაგები იმიტომ რომ არ მუშაობს, ეს ორ პირია. ეს ვი? იცით რა? არ მუშაობს. მოდი გადაიდეთ. ამ ოთახში, ამ ოთახში. რა გوارეთ ამას, რასაც გეუბნებით, კეთს, მაგრამ არ მუშაობს. ვერ ავკეთებ ამ და აბა დავკეთოთ და თუ გაიხსნით. აა, ჟინგმაგია, აბა გარეთ გავძარეთ. გარეთ გავძარეთ. არა, ჟინგა დავკეთოთ. გავძარეთ გარეთ მეთქი და ნახავს. არა. Da da kurdu da gol damet ama maintenance. Da ona. Program. Ay bu bir yerde var ki lobar. Ne onu da koy ara merge gitseba tam da sebebi seni savruyor. Me bu. Ara. Va moçe. Ma ma koy taşkara da ma koy karita da başlıyor ma koy sasmı da başlıyor. Sasmı da da kaçıyor da şeyi görüyor ya. Ara ne onu da bir şey uzdur uzdur. Rato uzdur. Şey çöni bir kapatıyor. Kulüden gidiyor. Doğru. Kaptanım dedi o uzdurlobet. რატომ უძლებ? იმიტომ რომ გაგიგარეთ. რატომ უძლებ? მეორე რატომ სამსახურში რომ თქვენ ნასმები ბრძანდებით თვალებს. ინა, აგერ გადამიდე გემის წორი. გადამიდეთ რა, იმ კაბინეტში შევარდეთ და იქ გადაგიგეთ. გამძანდებით. უშენა შევარდეთ იმ კაბინეტში, იმ კაბინეტში. არა, გამძანდებით. მე შეიძლება არ ვეხლა უკვე ჩვენ სამსახურში. და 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 სამსახურე უმოვალეობის დროს სხვა საქმე არავინ არ სწორს. რაღაც რაღაცას შე ماشي ماشي მოდი აბი შევარდეთ. აი, შეიძლება არა, გაგავდები გარეთ. სვაუთ იქ სასმის, ალკოჰოლის სასმის. სასმის არა, ეკარი. გაგავდები რაღაც საფუძვლები რომელთაც არჩევთ. და რატო არ შეიძლება რომ უბრალოდ შეგაბარია კერონა, შერონა. რატო არ შეიძლება რომ გაგავდები? თქვენ ახათქვალი? არა. ამას ის უნერსიტეტს და ვიღებ. გადაჭალი, დასგაჭი ჯანდები, შევიდა და დაგიბგეთ. გაგიბგეთ, გაგავდები. რატო გარო რაკეთა პოლიციას და დაუძა. პოლიცია გაგიბგეთ. უბრალოდ რასაკეთებ? აბა რას მოგეთებ და მაგროსაც აჯერო სამსახურში სწავლ სასა ალკოჰოლურ სასა და გარეთ გეტყვი თუ რამე სასა აი ხო გარეთ შეგვისა ყველები და მე ფაშე დაგოდე რა